კურიერი პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას ამ წუთებში მთავარ პროკურატურაში სპეციალური ბრიფინგი იწყება თეატრულუკიანი ბაჩო ახალაიას გენშტაბის უფროსისა და მეოთხე ბრიგადის ხელმძღვანელის დაკავებასთან დაკავშირებით ისაუბრებს. ვამცნოთ შემდეგი ფაქტი. 2012 წლის 7 ნოემბერს გამთენიისას 6:20 წუთზე საქართველოს იუსტიციის მინისტრის მიერ დაკავებული იქნა საქართველოს შეიარაღებული ძალების გაერთიანებული შტაბის უფროსი გენერალი გიორგი კავანდაძე. რადგან მას ბრალი ედება დანაშაულში, რომელიც გათვალისწინებულია სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლით სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტება. ის დაკავებული იქნა მთავარი პროკურორის თანდასწრებით. მას განემარტა ყველა ის უფლება, რომელიც აქვს ბრალდებულს, რომ ყავდეს ადვოკატი, შეინარჩუნოს დუმილი და არ გასცეს შეკითხვების პასუხი და თუ სურს, აგრეთვე ბრალდებულის ყველა სხვა კონსტიტუციური და კანონმდებლობით გათვალისწინებული უფლებით ისარგებლოს. ამ უფლებების განხორციელება მოხდა ადგილზევე, მისი დაკითხვა არ მომხდარა. მოხდა უბრალოდ მისი დაკავება და პირადი ჩხრეკა. მას მიეცა ორჯერ განმეორებით წინადადება, გამოეძახა დამსწრეები პირადი ჩხრეკის დროს, რაზეც მან განაცხადა უარი. შემდეგ მას მიეცა საშუალება განეხორციელებინა რამდენიმე ზარი. ის დაუკავშირდა თავის სახლობელს, როგორც ამას ითვალისწინებს კანონი, ამცნო დაკავების ფაქტის შესახებ და როგორც ეს ეგების, თავისი ოჯახი ჩააბარა ერთგულ პირს. შემდეგი ზარებიც მან განახორციელა იგივე წესით, შეუზღუდავად. დაკავება მოხდა ნორმალურ მშვიდ გარემოში და იგეგმებოდა მისი ორივე ბინის ჩხრეკა. თუმცა მთავარ პროკურორთან ერთობლივი შეთანხმებით ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, არ მომხდარიყო მისი იმ საცხოვრისის ჩხრეკა, სადაც იმყოფებოდნენ მისი მეუღლე და ორი მცირეწლოვანი შვილი, და ეს ჩხრეკა გადაიდო გათენებამდე, რათა ოჯახს არ განეცადა ის დიდი სტრესი, რაც შეიძლება იყოს ღამით ჩხრეკის ჩატარება. თავად გიორგი კალანდაძე ინარჩუნებდა სიმშვიდეს, მას გარეგნული ვიზუალური დათვალიერებით ხელუზე არავითარი დაზიანება დაკავების დროს არ აღენიშნებოდა და მისი ყველა უფლება იყო დაკავებისას და პირადი ჩხრეკისას დაცული. ის გადაყვანილი იქნა შესაბამისი ოქმის გაფორმების შედეგად შინაგან საქმეთა სამინისტროს დროებითი მოთავსების იზოლატორში და მისი დაცვის უფლება დაკითხვისას და შემდგომი საპროცესო საგამოძიებო ქმედებებისას, რა თქმა უნდა, იქნება ბოლომდე დაცული. დანარჩენ დეტალებზე საქმის გარშემო და სხვა ორ დაკავებულ პირზე დეტალებს მოგახსენებ საქართველოს მთავარი პროკურორი. გამარჯობათ, მოგესალმებით. თქვენთვის ცნობილი არის, რომ საქართველოს მთავარ პროკურატურაში მიმდინარეობს გამოძიება სისხლის სამართლის საქმეზე საქართველოს თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელთა მხრიდან უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე დანაშაულზე, რომელიც გათვალისწინებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლით. ამ ეტაპისათვის გამოძიებით დადგენილი იქნა, რომ 2011 წლის ოქტომბერში თავდაცვის მინისტრმა ბაჩანა ახალაიამ თავდაცვის სამინისტროს გაერთიანებული შტაბის უფროს გიორგი კალანდაძესთან და მეოთხე ბრიგადის მეთაურ სურაბ შამათავასთან ერთად თავდაცვის მინისტრის სამუშაო კაბინეტში ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს 6 სამხედრო მოსამსახურეს. ამასთან ბაჩანა ახალაიამ ერთ-ერთ სამხედრო პირს დანის ტარი თავში ჩაარტყა. აღნიშნულის შემდეგ ბაჩანა ახალაიამ ზემოაღნიშნული სამხედრო მოსამსახურეები ვაზიანში დისლოცირებულ მეოთხე ბრიგადაში გადაიყვანა. აქ ბრიფინგის ოთახში
მათ კვლავ მიაყენეს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა სამხედრო მოსამსახურეებს, რის შემდეგაც დაზარალებულთა ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა გაგრძელდა მეოთხე ბრიგადის პირადი შემადგენლობის დაახლოებით 20-30 კაცის წინაშე ეზოში, ეგრეთ წოდებულ პლაცზე მოწყობილი სამხედრო მოსამსახურეების თვალწინ. გუშინ და დღეს დილით გამთენიისას გატარებული ღონისძიებების შედეგად დაკავებული იქნენ ბაჩან ახალაია, სურაბ შამათავა და გიორგი კალანდაძე. სწორედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულის ბრალდებით. მათ ჯერ ბრალი არ წარდგენიათ, მათ ბრალი წარედგინებათ კანონით გათვალისწინებულ ვადაში და მინდა ვთქვა, რომ ინაიდან დიდი არის საზოგადოებრივი ინტერესი ამ პირთა მიმართ მიმდინარე დევნის შესახებ, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მოწმეთა ჩვენებები, რომლებიც დანაშაულის ჩადენაში ამხილებენ ზემოაღნიშნულ პირებს, გავასაჯაროთ უახლოეს საათებში ამ მოწმეთა ჩვენებები განთავსდება იუსტიციის სამინისტროს ვებგვერდზე და ყველა შეეძლება ნახოს, თუ რა ქმედებების ჩადენაში არიან ეს პირები ინკრიმინირებულნი. გარდა ამისა, მინდა ვთქვა ისიც, რომ დღეს მდგომარეობით საქართველოს მთავარ პროკურატურაში არის მრავალი განცხადება, მრავალი ეპიზოდის შესახებ, რომლებშიც მოცემული პირები იმხილებიან დანაშაულში, თუმცა დაკავების საფუძველი გახდა მხოლოდ ის გარემოება, რაზეც მე მოგახსენეთ. სხვა ფაქტობრივ გარემოებებთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება და მისი შედეგების შესახებ თქვენ დროულად გეცნობებათ. აი ამის თქმა მინდოდა ამ დილით, ამ ბრიფინგზე. დიდი მადლობა. ამ ეტაპისათვის მოწმის სახით დაკითხული არის ბაჩან ახალაია, ხოლო დანარჩენი ორი დაკავებული პირი ჯერჯერობით დაკითხული არ არის. ექვსი სამხედრო პირიდან ხუთი არის დაკითხული, მეექვსი არა, ვინაიდან ის საქართველოში არ არის. მესმის ამ ეტაპზე დაკითხულია ის ხუთი დაზარალებული სამხედრო მოსამსახურე. ამ ეტაპზე ესე არის. ამასთან დაკავშირებით არსებობს სხვა მტკიცებულებებიც, მაგრამ ჩვენ ძირითადად სწორედ აი ამ ჩვენებების საფუძველზე მოვახდინეთ რეაგირება, რომელსაც გავასაჯაროთ. ამ სხვა განცხადებების შესწავლის შედეგად მიღებული იქნება ორი შესაძლო გადაწყვეტილება. ერთი, რომ არ განხორციელდეს დევნა იმ განცხადებათა საფუძველზე, და მეორე შესაძლოა განხორციელდეს. ყველაფერი დამოკიდებულია რამდენად მტკიცებულებებით იქნება გამყარებული სხვა განცხადებებში მითითებული ქმედებები. ასეთი გამორიცხული არ არის, რომ გამოიკვეთოს სხვა თანამდებობის პირთა პასუხისმგებლობის საკითხიც. მესამე ნაწილი, რომელიც გამოყენებული არის ამ შემთხვევაში, 5-დან 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ითვალისწინებს. ამ ეტაპზე ამ სამი პირის გარდა სხვა პირი დაკავებული არ არის. თქვენ დეტალურად შეგეძლებათ წაიკითხოთ და გაეცნოთ მოწმეთა ჩვენებებს და თავად გააკეთოთ შეფასებები საკუთრივ და თავად აწონდაწონოთ ყოველივე და განსაზღვროთ. ასე რომ უფრო მეტი დეტალების თქმა ჩემის მხრიდან აღარ მივიჩნია საჭიროდ, რამე თუ თქვენ სრულად გეკნებათ შესაძლებლობა მოწმეთა ჩვენებების გაცნობისა უახლოეს საათებში. დიდი მადლობა. ამ შემთხვევაში საქართველოს მთავარი პროკურატურა ახორციელებდა გამოძიებას და მას აქვს სრული უფლება მოსილება
ნებისმიერ უწყებაში, ნებისმიერ სტრუქტურულ ერთეულთან მიმართებაში შეასრულოს კანონით დაკისრებული მოვალეობა. მადლობა. შეგახსენებთ, რომ თქვენ უსმენდით ბრიფინგს, რომელიც გენერალურ პროკურატურაში მიმდინარეობდა. იუსტიციის მინისტრმა გააკეთა განმარტებები გენერალური შტაბის უფროსისა და მეოთხე